ეს არის გადაცემა ჩემი ექიმი, მე კი ჟურნალისტი თამარ კიკნაძე ვარ. გამარჯობა. გადავწყვეტეთ დღეს კუჭ-ნაწლავის დაავადებებზე გესაუბროთ. თემა ცხადია აქტუალობიდან გამომდინარე შევარჩიეთ, რადგან საჭმლის მომნელებელი სისტემის პათოლოგიები ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა თანამედროვე ცხოვრებაში. იქნება ეს კუჭისა და ნაწლავების წყლულები, გასტრიტი, კუჭის ლორწოვანი გარსის ანთება, ნაწლავთა ბაქტერიული და ვირუსული ინფექციები თუ სხვა. Მოკლედ, რა ხდება გამომწვევი, როგორ დგება დიაგნოზი და როგორ მკურნალობენ მათ გასტროენტეროლოგები. Ამ თემებზე გესაუბრებით გადაცემისა თქვენს შეკითხვებს დღეს თამარ გორგოშაძე, BMC-ის გასტროენტეროლოგი და ირმა მუსხაჯბა, ასევე BMC-ის ენდოსკოპისტი უპასუხებენ. ვიდრე სტუმრებთან კითხვა პასუხის რეჟიმზე გადავალ, ჯერ რეპორტაჟი ვნახოთ. Ორი ყובה რომ ადამიანის ჯანმრთელობისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია მტკიცებას არავისთვის საჭიროებს. თუმცა სასარგებლო პროდუქტის დაბალანსებული მიღება განსაკუთრებულ აუცილებლობას წარმოადგენს კუჭ-ნაწლავის გამართული მუშაობისთვის. როცა ყובה არაჯანსაღია, იგი არაერთი დაავადების გამომწვევი ხდება. თანამედროვე ცხოვრების რიტმმა საბოლოო ჯამში გამოიწვია გასტროენტეროლოგიურ დაავადებათა მომატება. გამომწვევი ფაქტორებიდან აღსანიშნავი არის არაჯანსაღი ცხოვრების წესი, სწრაფი კვება, ფასფუდები და ასე შემდეგ. კუჭის პათოლოგიებს შორის აღსანიშნავი არის ჰელიკობაქტერია პილორი, რომელიც საკმაოდ ეფექტურად იწვევს ამ პათოლოგიების განვითარებას, მაგალითად როგორიც არის კუჭის წყლოვანი დაავადება, რომელსაც მივყავართ საბოლოო ჯამში უამრავ გართულებამდე. Იმის მიხედვით, თუ კუჭ-ნაწლავის ტრაქტის რომელი დაავადება ყალიბდება ან უკვე ფორმირებულია, სხვადასხვაგვარია სიმპტომები, რომლითაც ისინი თავს ავლენენ. კუჭის ლორწოვანი გარსის ანთება, გასტრიტი, წყლული, გულძმარვა და სხვა. ეს იმ მწვავე და ქრონიკული პათოლოგიების არასრული ჩამონათვალია, რომელთა გამოც ექიმები გირჩევთ ჩივილებისთანავე მიმართოთ გასტროენტეროლოგს. Კუჭის პათოლოგიის დროს, როდესაც გასტროენტეროლოგის ადრეული ჩარევა ხდება, ამ შემთხვევაში უფრო ეფექტური არის მკურნალობა და თავიდან ვიცილებთ გართულებებს. ზოგადად გასტროენტეროლოგიაში სიმპტომები იყოფა ორ დიდ ჯგუფად, ეს არის საგანგაშო და არასაგანგაშო სიმპტომები. თუმცა საგანგაშო არის ყველა ის სიმპტომი, რომელიც თვეში რამოდენიმეჯერ მაინც იჩენს თავს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა მივმართოთ ექიმს. საგანგაშო სიმპტომებში შედის გულძმარვა, ბოყინი, შებერილობა, მეტეორიზმი, დისკომფორტი და ტკივილი ეპიგასტრომის მიდამოში. კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დაავადებათა დიაგნოსტიკის ყველაზე ზუსტი და ინფორმაციული მეთოდია ენდოსკოპია. ენდოსკოპიური კვლევით ექიმს შეუძლია ყურადღებით დაათვალიეროს და შეისწავლოს ლორწოვანის თითოეული მონაკვეთი და აღმოაჩინოს დაავადების მცირე კერებიც კი. კუჭ-ნაწლავის პათოლოგიების დროს ენდოსკოპიური კვლევა ითვლება ერთ-ერთ წამყვან მეთოდად, გამოკვლევის მეთოდად, ოქროს სტანდარტია. ხდება კუჭის, საყლაპავის კუჭის 12-გოჯა ნაწლავის გამოკვლევა გასტროსკოპის საშუალებით, ეზოფაგო გასტროდუოდენოსკოპია ქვია ამ გამოკვლევას, და ენდოსკოპიური კვლევა კოლონოსკოპის საშუალებით ხდება მსხვილი ნაწლავების გამოკვლევა. გასტროენტეროლოგთან დაგვიანებული ვიზიტის შემთხვევაში პაციენტის მდგომარეობა ხშირად იმდენად მძიმდება, რომ მკურნალობა დაუყოვნებლივ ქირურგიულ ჩარევას მოითხოვს. გასტროენტეროლოგიური დაავადებებიდან საყურადღებო არის ქირურგიული თვალსაზრისით მწვავე მოცელი, როდესაც პაციენტ მწვავედ უვითარდება კლინიკური ნიშნები, როგორიც არის მაგალითად ძალიან ძლიერი ტკივილები მუცლის არეში. ეს არის სიტუაცია, რომელიც ითვალისწინებს აუცილებლად პაციენტის სასწრაფო ჰოსპიტალიზაციას და შესაბამისად მყისიერ ქირურგიულ ჩარევას. ჩვენს კლინიკაში, რა თქმა უნდა, დამეგილია თანამედროვე მეთოდები ქირურგიული ჩარევების, როგორც ენდოსკოპიური, ისევე ლაპარასკოპიული და ასევე ღია ტრადიციული მეთოდებით. პროფილაქტიკის მიზნით სპეციალისტები გირჩევთ წელიწადში ერთხელ დაგეგმოთ ვიზიტი გასტროენტეროლოგთან. ეს დაგაზღვევთ დაავადების განვითარების და შემდგომი გართულებებისგან. მადლობა დიანას რეპორტაჟისთვის, რომელიც მონაწილეობდა მოკლედ მის მომზადებაში ჩემთან ერთად. თქვენ მადლობა იმისთვის, რომ ხართ ძიმე სამუშაო დღის შემდეგ ამ ეთერში და მზად ხართ უპასუხოთ ჩემს და გადაცემის შეკითხვებს და არის სიახლე ჩვენს დღევანდელ ეთერში, რაზეც მინდა მაყურებელს უთხრა, რომ თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ეკრანზე მითითებულ ტელეფონის ნომერზე 27 79 25 და ამავე თემის ირგვლივ დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა, რომელზე პასუხებსაც ჩვენი დღევანდელი სტუმრებისგან მიიღებთ. ცხადია, შეკითხვები უნდა შეეხებოდეს კუჭ-ნაწლავის დაავადებებს.
ქალბატონ თამარ, თქვენით დავიწყებ, ძალიან ისეთი მრავალფეროვანია ჩამონათვალი და ისეთი საკმაოდ მწვავე გართულებები ახასიათებს და ძალიან უმრავლესობა შეიძლება ქრონიკულ პათოლოგიათაც ჩამოყალიბდეს იმაზე, რაზეც რეპორტაჟშიც იყო საუბარი. დავიწყოთ გასტრიტით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გავიგონებთ ხოლმე, რომ აი გასტრიტი აქვს, რაღაც აი კუთხით პრობლემებია, რა ტიპის გართულება არის და როგორ ავლენს თავს, რის გამოც, რაც არ უნდა დატოვოს ადამიანმა ყურადღების მიღმა, იმის გამო, რომ შემდგომ უფრო რთული ფორმები არ მიიღოს და რაღაც ესეთი ქრონიკულ პათოლოგიად არ ჩამოყალიბდეს. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება გასტრიტს, გასტრიტი ეს არის კუჭის ლორწოვანი გარსის ანთებითი პროცესი და პაციენტთა მომართვის თითქმის ყოველ მეორეს თითქმის ეს პრობლემა აწუხებს. რა შეეხება გასტრიტის უშუალო გამომწვევი მიზეზი თანამედროვე ცხოვრების რიტმიდან გამომდინარე, პირველ რიგში რასაც უშუალოდ მინდა ხაზი გავუსვა, ეს არის არაჯანსაღი საკვები და გამომწვევ მიზეთაგან პირველი მაღალი პროცენტული მაჩვენებლით მოდის ჰელიკობაქტერია პილორი, რომელიც უშუალოდ იწვევს კუჭის ლორწოვანი გარსის დაზიანებას. გამოვლინება, რაც პაციენტს აწუხებს, ეს შეიძლება იყოს ტკივილი და დისკომფორტი, მაგალითად გულძმარვა შეიძლება აწუხებდეს, რის ფონზეც უშუალოდ ჩვენ თან მოდის ძირითადად ჭამის შემდგომ თუ ჭამამდე პერიოდში ეს გულძმარვის შეგრძნებები და ის ანუ ეს ზოგადად ინდივიდუალური არის, მაგრამ უფრო მეტად ჭამის შემდგომ არის გამოხატული გულძმარვის სიმპტომი. და რას მიყავს აი ეს სისტემა, მომნელებელი სისტემა ანთებას, საიდან ხდება ხოლმე და იწყება ლორწოვანი გარსის ანთება? ამას აღიზიანებს არაჯეროვანი კვება, მშრალი საკვების მიღება თუ აქვს სხვა, არ ვიცი, ბაქტერიული თუ ვირუსული ინფექცია? კი ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა გამომწვევ შორის ჰელიკობაქტერია პილორი, როგორც აღნიშნე, უშუალოდ ეს ბინადრობს კუჭის ლორწოვან გარსში და როდესაც ხდება იმუნური სისტემის დისბალანსის დარღვევა, მაგალითად დამცავდა აგრესულ ფაქტორებს შორის დისბალანსის დარღვევა, ამ დროს აქტიურდება, უშუალოდ მოქმედებს კუჭის ლორწოვან გარსზე მარემჟავაზე მოქმედებით და იწვევს ანთებით პროცესს ამ ლორწოვანი გარსის. რა თქმა უნდა, თუ პაციენტი დროულად არ მიმართავს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ლორწოვანი ანუ ანთებითი პროცესის შემდეგ ჩამოყალიბდება ეროზიული პროცესები და საბოლოო ჯამში მიმყავარ წყლოვან დაავადებამდე. ხო, რაც უკვე საკმაოდ რთული და ესეთი მკურნალობაც გართულებულია. ქალბატონო ირმა, არის ეს დიაგნოზი, ის დიაგნოზი, რომლის დასმასაც ჭირდება აუცილებლად ენდოსკოპიური კვლევები, რაზეც თქვენ სპეციალისტები ამბობთ, რომ ოქროს სტანდარტი არის დიაგნოსტიკაში კუჭ-ნაწლავთან მიმართებით? ოქროს სტანდარტია ენდოსკოპიური კვლევა, რადგანაც უშუალოდ ექიმი თვალით ხედავს შიგ პროცესს, ლორწოვანის დაზიანებას, ის ზომას, წყლულის ზედაპირს, არის თუ არა საშიშროება სისხლდენის, გართულებების, რა თქმა უნდა, ოქროს სტანდარტი ენდოსკოპიური კვლევა. ის გვაძლევს არა მარტო წყლის შეფასებას, არამედ მანიპულაციების ჩატარებასაც და ძალიან დიაგნოსტიკაში ერთ-ერთი წამყვანი როლი უჭირავს. ხო, მე მინდა რომ უფრო მეტად ამ ეთერში წყლულებზე ვისაუბროთ და მის რისკებზე, იმიტომ რომ ხო საკმაოდ რთული გართულება ამართლა კუჭ-ნაწლავის სისტემაში, მაგრამ მინდა ის მცირედით მაინც ამ სხვა დაავადებებსაც შევეხოთ. როგორ ინკურნება გასტრიტი და ყოველთვის ექვემდებარება თუ არა იგი მედიკამენტოზურ მკურნალობას, არ ვიცი, ან დიეტას ამ შემთხვევაში? კი ბატონო, მკურნალობიდან პირველ რიგში უნდა დავადგინოთ უშუალოდ გამომწვევი რა არის ამის. თუ მაგალითად ასოცირებული არის ჰელიკობაქტერია პილორთან, მიმართავთ ანტიბაქტერიულ მკურნალობას, რომელშიც გაერთიანებული ერთი პროტეინი ტუმბოს ინჰიბიტორი და ორი ანტიბიოტიკი. სხვა შემთხვევაში დამხმარე ფაქტორს ესე ვიტყოდი, არის რა თქმა უნდა დიეტა და შესაბამისი იმ ფაქტორების გამორწვა, რომელიც უშუალოდ იწვევს კუჭის ლორწოვანი გარსის გაღიზიანებას. შეიძლება გახდეს გასტრიტი, ესე ვთქვათ, ქრონიკული დაავადებად ჩამოყალიბდეს? კი ბატონო, ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენად მისდევს პაციენტი თქვენს, ანუ სპეციალისტების მითითებას ამ შემთხვევაში. მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად თვითონ კუჭ-ნაწლავის ტრაქტი თავისი ბუნებით, ანუ დაავადებები არ მიმდინარეობს უფრო ქრონიკულად, ვიდრე ვთქვათ ეს იყოს ერთჯერადი, რადგან პაციენტს თუ ერთჯერადად მაინც რაღაცა სიმპტომი აქვს გამოვლენილი, აუცილებლად შეიძლება პერიოდულად გაუმწვავდეს ეს სიმპტომი და გამოვლინდეს, ამიტომ რომ თვითონ კუჭ-ნაწლავის სისტემა ისეთი აგებულების არის, რომ დაავადებებიც ქრონიკული ფორმით მიმდინარეობს უმეტესწილად.
კი ბატონო, პირველ რიგში რაც მინდა ხაზე გაუსვა ამ შემთხვევაში უშუალოდ გამომწვევი დისბაქტერიოზს არის ის, რომ ადამიანთა უმრავლესობა არაჯანსაღად იკვებება. ყოველ შემთხვევაში პირველ ეტაპზე მოდის კვების ფაქტორი, რომელიც უშუალოდ აწესრიგებს ამ კუჭ-ნაწლავის ტრაქტს. შემდეგ ფაქტორი, რომელიც უშუალოდ იწვევს დისბაქტერიოზს, ეს შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, ვირუსები, ბაქტერიები და მედიკამენტები, მაგალითად ანტიბიოტიკების ფონზე შეიძლება იყოს განპირობებული, რომელიც გამოვლინდება თავისუფლი მუცლის ტკივილით, დისკომფორტით, შებერილობით და შეკრულების თიარეით. როგორ ხდება ხოლმე ამის დიაგნოზის დასმა? ამ შემთხვევაში ჭირდებათ ენდოსკოპისტების ჩართვა იმისთვის, რომ ზუსტად განსაზღვროთ, არის თუ არა ეს დისბაქტერიოზი. იცით რა როგორ ხდება, როდესაც პაციენტი მოგმართავს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, პირველი ამ ეტაპზე ვერ ვიტყვი, რა თქმა უნდა, ჯერ ვატარებთ პირველად კვლევებს, ეს შეიძლება იყოს ხო ანამნეზის შეკრება, ანუ პირველი რიგში რაც აუცილებელია, ექიმას სწორედ უნდა შეკრიბოს ანამნეზი თავისი ჩივილებით, უნდა გაითვალისწინოს პაციენტის ასაკის გენეტიკური განწყობა, რა თქმა უნდა, შემდეგ გადავდივართ ლაბორატორიულ კვლევებზე და რა თქმა უნდა საჭიროებისამებ ექიმი შემდეგ აკეთებს უფრო რთულ ინსტრუმენტულ ჩარევას, როგორც არის მაგალითად კოლონოსკოპია ან გასტროსკოპია. როგორ უმკლავდებით დისბაქტერიოზს? იმიტომ რომ მე რამდენიც ვიცი, ძალიან ანუ რამდენიმე თვეების განმავლობაში და შეიძლება მთელი წელიც გაგრძელდეს მკურნალობა და იმ ბალანსის აღდგენა, რომელიც ირღვევა ამ შემთხვევაში მომნელებელ სისტემაში. კი ბატონო. და მუდმივი დიეტაც ახლავს თან ამ ყველაფერს, როგორც ვიცი. დიახ. პირველ რიგში გააჩნია ის, თუ როდის გვაკითხავს ჩვენს პაციენტს, რადგან არის პაციენტა უმრავლესობა, რომელიც თვითნებურ მკურნალობას მიმართავს, რაც საბოლოო ჯამში მივყავართ იმას, რომ როდესაც ჩვენ თამოდიან უფრო გართულებულ ფორმებში აქვთ ეს პროცესი. ეს ძალიან საინტერესო, ბატონო თამარ, რას ხო თვითნებური მკურნალობა და სახალხო მედიცინა და ძალიან პოპულარულია ჩვენს რეალობაში, რა არ შეიძლება კატეგორიულად და რას აქვს უკუჩვენება აი მითები, რომლებიც არსებობს ხოლმე საზოგადოებაში, რომ აი არ ვიცი, რაღაცებს აფქვევენ, იღებენ ხოლმე. კი ბატონო, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მაგალითად გასტრიტზე მოვიყვან, თუნდაც ის, რომ შვრია კუჭის წყლულს ან გასტრიტს არჩენს. ეს მითი არის და როცა უზმოზე რომ იღებენ ხოლმე ამას, როცა კუჭის წყლოვანი დაავადებები საკმაოდ რთული მიმდინარეობის არის, რადგან 12 კოჭასთან შედარების კუჭის წყლოვანი დაავადებ უფრო მეტად განიცდიან გაავთვისებიანებას, ამიტომ არის რომ პაციენტებმა თვითნებურ მკურნალობას არ უნდა მიმართონ და დროულად უნდა მოხდეს ექიმთან ვიზიტი და შესაბამისი დიაგნოსტირება და მკურნალობის დანიშვნა. კეთილი და თქვენ გადაცემის დასაწყისში ახსენეთ გულძმარვა და ყაბზობა. ესეც პირდაპირ პროპორციულია კვებასთან, თუ შეიძლება რომ რაღაცა სხვა პათოლოგია მიმდინარეობდეს, სხვა ორგანოს იყოს დაავადებული და ამის შედეგად იღებდეს პაციენტი გულძმარვას ან ყაბზობას და ასე შემდეგ. კი ბატონო. რაც შეეხება გულძმარვას, გულძმარვა ეს დაავადება არ არის, ეს პირველ რიგში რომ განვასხვაოთ, ეს არის სიმპტომი, რაღაცის გამოხატულება. გულძმარვა ძირითადად გამოვლინდება, როდესაც კუჭის შიგთავსის, თქვათ, რეგურგიტაცია ხდება საყლაპავისკენ. ამ დროს პაციენტის გამოვლინება არის წვის შეგრძნება მკერდისთვის უკან დაახლოებით კუჭის საპროექციო არეში, გულისრევის შეგრძნება და ტკივილი. რაც შეეხება თვითონ ამ გამომწვევ ფაქტორს, პირველი რაც არის, ეს არის ანუ კარდიული სპინქტერის უკმარისობა, როდესაც კარგად ვერ იხურება სპინქტერი და შიგთავსის ასვლა, ანუ კუჭის შიგთავსის ასვლა ხდება საყლაპავში. რაც შეეხება ყაბზობას, ანუ ყაბზობის გამომწვევი ფაქტორი, რადგან პირველ რიგში ესე რომ განვიხილოთ, არის რა თქმა უნდა ცხოვრების რიტმიც და მეორე რიგში სხვა ორგანული პათოლოგიებიც, მაგალითად როგორიც არის სიმსივნური პროცესები და ასე შემდეგ. კეთილი, ქაბატონებმა საინტერესოა ესეთი აი ეს მრავლობითი დაავადებები არის ხოლმე, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობ და კიდევ ბევრი სხვა, რომელსაც ალბათ ეს ერთი საათი გადაცემის არ გვეყოფ ამაზე სასაუბროთ, მაგრამ
ყოველთვის გაძლევთ სასურველ სურათს ენდოსკოპიური კვლევები თუ არის შემთხვევები, როდესაც არ გაკმაყოფილებთ კონკრეტული დიაგნოზის დასადასტურებლად ან იმეჭვის გასახარწყლებლად, რაც შეიძლება ექიმს ქონდეს, გასტროენტეროლოგს, ანუ რამდენად უნიკალურ შესაძლებლობას გაძლევთ და თუ არის შემთხვევები, როდესაც სხვა დამატებითი კვლევების საჭიროებას ხედავთ იმისთვის, რომ არ შეცდეთ დიაგნოზში და ზუსტად ამოიკითხოთ და დაინახოთ ის, რაც ხო რეალურად წარმოადგენს პრობლემას. ენდოსკოპიური აპარატურა ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ დავინახოთ უშუალოდ პროცესი დასაწყის სტადიაში, ნაადრევ დაიწყლოვანი დაავადებების შემთხვევაში, როდესაც კუჭის წყლთან გვაქვს საქმე, ლოკალიზაციას აქვს მნიშვნელობა, აქვს მნიშვნელობა სიდიდეს, სიღრმეს, კიდეების აი სწორმასწორობას. როდესაც ეს ჩვენ ვღებულობთ აი ამ სიტუაციებში, ვღებულობთ ბიოფსიურ მასალას ენდოსკოპისტი იგზავნება პათოლომორფოლოგიური კვლევისათვის და დიაგნოზის და დამხმარე მეთოდად ითვლება მალიგნიზაციას, აი წყლოვანი დაავადება არ გადაგვარდეს მაგალითად სიმსივნურ პროცესში. როდესაც არის მოცულობითი წარმონაქმნები კუჭის ლორწოვან გარსზე, პოლიპების სახით ან პატარა რაღაც წარმონაქმნები, ამ შემთხვევებშიც ვიზუალიზაცია ძალიან კარგია, თვითონ გასტროსკოპი. ანუ ეტიმოლოგიის წაკითხვა ან გაგება რამდენად შეგიძლიათ ხოლმე ამგვარი კვლევის დროს? რა თქმა უნდა, უშუალოდ ლორწოვან გარსზე ხედავ დაავადების აი დეფექტს ხედავ თვალით უშუალოდ და გასტროსკოპია, გინეკოლონოსკოპია ამის საშუალება ჩვენ გვაძლევს. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც უკუჩვენება აქვს ხოლმე ამ გასტროსკოპიას, ასე ვთქვათ, და ფიზიკურად რაღაც მიზეზების გამო არის შეუძლებელი, თუნდაც იმიტომ, რომ საყლაპავი მილიც დაზიანებული აქვს პაციენტს, ან არ ვიცი, რიგი შემთხვევები, რა დროსაც შეიძლება ვერ დაინახოთ ის სურათი და მიმართავთ სხვა მეთოდს ამ შემთხვევაში, ან კომპიუტერულ ტომოგრაფიას თუ სხვა თუ სხვა. აი კატეგორიული უკუჩვენება, ვთქვათ, გასტროსკოპიურ კვლევას იმდენად არ აქვს. წვავე პროცესები მხოლოდ შეიძლება ჩაითვალოს, გულსრათა სისტემის სიზღროვანი დაზიანებები მწვავედ მიმდინარე, ან ინსულტი, ან წვავე ინფარქტი, ან ნევრიზმა. აი ეს ამ სიტუაციებში შეიძლება თავი შევიკავოთ ამ გამოკვლევისაგან. და რა რისკები შეიძლება ახლდეს იგივე ინსულტის? სიზღროვანი, როდესაც წნევა იწევს ხოლმე, სიზღროვის კედელი შეიძლება გასკდეს და შეიძლება პრობლემა, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც გადაუდებელი სიტუაციები, ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება უეჭველად გასტროსკოპიით დავადგინოთ სისხლდენის მიზეზი, უშუალოდ საიდან არის სისხლდენა. ხო, ლოკაცია მისთვის, რომ ეს მკურნალობაში ცხადია, მნიშვნელოვანია. რომ ენდოსკოპიური მეთოდი გვეხმარება არამარტო დიაგნოსტიკაში, არამედ სისხლდენის შეჩერება შეგვიძლია ენდოსკოპის საშუალებით. მედიკამენტების შეყვანა, ინფილტრაცია შეიძლება, შეიძლება სისხლდენის კოაგულაცია, თუ არის საყლაპების ვენების ლიგირება შეიძლება და შეჩერება ლოკალურად სისხლდენის, ასე რომ ენდოსკოპია ძალიან ფართო მასშტაბის საშუალებებს გვაძლევს, თანამედროვე აპარატურა განსაკუთრებით. ძალიან საინტერესოა, დაგიბრუნდებით აუცილებლად, ამაზე მინდა უფრო მეტად ვისაუბროთ. ქალბატონ თამარ, ტროფიკულ ტუბერკულოზურ სიფილისურ წყლულებს განასხვავებენ ხოლმე რა, რამდენიმე ფორმა არის, იქნება ეს ნაწლავის წყლული თუ კუჭის წყლული. რომელია მათგან უფრო საშიში და თუ არის განსაკუთრებული მიდგომები, თუნდაც შემდგომ დიაგნოსტირების თვალსაზრისით, მე თქვენთანაც მე ნება, იმიტომ რომ არ ვიცი, ტროფიკული წყლულის დრო შეიძლება ასევე ეს გასტროენტეროლოგი, არ ვიცი რამდენად არის ეს ეტიმოლოგია დამოკიდებული იმაზე, როგორი იქნება შემდგომ მისი მკურნალობა, იმიტომ რომ შესაძლოა იყოს კომბინირებული მკურნალობა საჭირო, რომ დაავადებასთან ერთად გამომწვევსაც ებრძოლოთ და ასე შემდეგ. კი ბატონო, ზოგადად რო ეს განვიხილოთ თვითონ წყლოვანი პროცესი თავისი გავრცელების მიხედვით საკმაოდ რთულ პროცესს წარმოადგენს, იმიტომ რომ ეს მარტო ლორწოვანი გარსის ერთი შრის დეფექტი არ არის, უფრო ღრმად მდებარე ქსოვილის დეფექტი არის. შესაბამისად მას უამრავი გართულება ახლავს. ეს ამას არ გააჩნია მნიშვნელობა, ეს კუჭის წყლული იქნება, მსხვილი ნაწლავის წყლოვანი პროცესი იქნება თუ სხვა. ანუ ძირითადად წყლოვანი დაავადებები უფრო ხშირად განიცდიან გართულებას. ეს შეიძლება იყოს სისხლდენები და კიბოს გადაგვარების საშიშროება უფრო მეტი არის, ვიდრე ზედაპირული, თქვათ, ეროზიების შემთხვევაში და ანთებითი პროცესის შემთხვევაში. კი, ანუ ეროზიები, ეს არის საწყისი სტადია, შეიძლება ზედაპირული ლორწოვანი გარსის დაზიანება.
და იდენტურია ჩივილები ხოლმე, როდესაც პაციენტი ამ შემთხვევაში მოგმართა, გამოხატვა ეროზიასა და უკვე ჩამოყალიბებულ წყლულს შორის. კი ბატონო, მოდი ესე ვიტყვი, იმიტომ რომ ხშირად მომართვიანულ პაციენტთა რაოდენობის მიხედვით არის ადამიანების გარკვეული კატეგორია, რომელსაც აქვს თქვათ ეს წყლოვანი დეფექტი, მაგრამ არანაირი სიმპტომი არ აქვს გამოხატული, გარკვეული რაღაცა სიმპტომის გამო მოგმართავს. მაგალითად, შეიძლება უბრალოდ გულძმარვა აწუხებდეს და ამის გამო მოგმართოს. Da შეიძლება საერთოდ თუ სიმპტომოთ იყოს მიმდინარეობდეს, მაგრამ ძალიან რთული გართულება ქონდეს. ამიტომაც არის რომ როდესაც პაციენტი ჩვენთან გარკვეული რაღაცა სიმპტომით მოდის, ამ დაავადების უკან შეიძლება იყოს აბსოლუტურად ლიმიტირებადი რაღაცა პათოლოგია, რომელიც თავისით შეიძლება ალაგდეს ამ პირიქით სიცოცხლისათვის საშიშვი პათოლოგია. ამიტომ ექიმის უმთავრეს მოვალეობას წარმოადგენს სწორედ ეს, რომ სწორედ განსაზღვროს რა დიაგნოსტიკური კვლევა ჭირდება, როგორ მოიმოქმედოს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, გავიდეს ზუსტად დიაგნოზად და ხშირად ხომ თამარ სკდება ხოლმე ეს წყლულები ხდება და ეს რა შემთხვევაში, ეს არის უკვე უკიდურესი ფორმა ამ დაავადების თუ შეიძლება მიიღოს ისეთი საკვები, რამაც გააღიზიანოს მეტად უკვე წყლული და რა შემთხვევაში? იცით რა, ზოგადად წყლოვან პროცესებს ახასიათებს პერფორაცია. ეს შეიძლება არც იყოს საკვებთან დაკავშირებული და თავისით გავწესდეს. შეიძლება იყოს ადამიანი, რომელმაც საერთოდ არც კი იცოდეს, რომ აქვს წყლოვანი პროცესი და ძლიერი ტკივილის ფონზე ვთქვათ მიაკითხოს საავადმყოფოს. იგი დგება თუ არა ამ დროს სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობა? რა თქმა უნდა, თუ დროულად არ მოხდა ჩარევა, რა თქმა უნდა სიცოცხლისთვის საშიში შეიძლება იყოს. ხავატონიერმა საინტერესოა, როდესაც წყლულია სახეზე და თქვენ საბოლოო დიაგნოსტირებისთვის მიმართავთ ენდოსკოპიას, ეგრეთ წოდებული ზონდის გადაყვა, იქ მაყურებლისთვის ეს პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ, შეიძლება თუ არა აქედან გამომდინარე გასკდეს ეს წყლული, იმიტომ რომ მაინც რაღაცა ისეთი ამის რისკები და ალბათ ამის რისკები ნამდვილად არის გასტროსკოპიის შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ უშო არ ვიხებით წყლოვან დეფექტს, ჩვენ ხედავთ ზედაპირულად ვუყურებ, როდესაც შევდივართ კუჭში, კუჭი ინსუფლირაციას ვაწარმოებთ, რომ გაიშალოს კუჭი და დავინახოთ ეს ზედაპირული დეფექტია თუ ის უფრო ღრმა დეფექტი არის. ამ შემთხვევაში ენდოსკოპიური ჩარევა არ იწვევს არავითარ ასეთ გართულებას. კი ბატონო, აი იგივე სურათის დანახვა შეგიძლია თუ არა, როდესაც ნაწლავი იგივე 12 გოჯა ნაწლავის წყლულზე ვსაუბრობთ და რამდენად იოლია გასტროსკოპიით მოხვედრა 12 გოჯა ნაწლავში იმისთვის, რომ სრული სურათის დანახვა შეძლოთ? 12 გოჯა ნაწლავშიც კუჭიდან გადასასვლელი 12 გოჯის ცოტა ვიწრო ნაწილი არის. ჩვეულებრივ გადავდივართ, უყურებ პროქსიმალურ ზონდი, რა საშუალებასაც გვაძლევს, ხედავთ პროქსიმალურ ნაწილს 12 გოჯასაც და ბოლქსაც, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ხავატონო, მაგრამ ხშირად უარსაცხადებენ ხოლმე ადამიანები ამაზე, იმიტომ რომ არასასიამოვნო პროცესი არის, გარკვეული შიშები არსებობს და ხო, რამდენადაც ვიცი, არის ხოლმე ანესთეზიითაც ხდება ხოლმე რაღაც ერთგვარი გაუტკივარება იმისთვის, რომ მარტივი იყოს ამ პროცედურის გავლა. რამდენად ხშირად არის ხოლმე ეს მოთხოვნა? პროცედურას ახლავს გამოხატული ღებინების რეფლექსი. აი ეს არასასიამოვნო დისკომფორტს უქმნის პაციენტს და ამიტომ თავს არიდებენ ხოლმე გამოკვლევის დროს, ვის როგორ აქვს ეს გამოხატული. ეს ორგანიზმის რეაქცია უცხო სხეულზე, ეს არის და ეს. მაგრამ ძალიან მარტივად ხდება გამოკვლევა, ხშირ შემთხვევებში პაციენტები თავისუფლად პრობლემის გარეშე პროცედურაზე დამხვდებიან და არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც მაგალითად შეიძლება ეს გაუტკივარება იყოს უკუნაჩვენები, იმიტომ რომ ერთგვარი ანესთეზია არის და ვიცით რომ ამ თვალსაცარგებო არ არის ხოლმე ეს ანესთეზიები. როდესაც ალერგიული რეაქციები აქვს, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩაითვალოს ეს უკუჩვენებად. მაგრამ სედაციის ქვეშ შესაძლებელია პაციენტის მოთხოვნით ინტრავენური ანესთეზია კეთდება. ძალიან კომფორტულია როგორც პაციენტისთვის, ასევე ენდოსკოპისტის თავისუფლად ხდება გამოკვლევა მთლიანად კუჭ-ნაწლავის ტრაქტის. კეთილი. ხავატონ თამარ, წყულშეულია გადავიდეს პანკრეასზე, ღვიძლზე, ეს რამდენად შორსწასული ფორმები არის და ხშირია თუ არა ასეთ შემთხვევაში ხოლმე პრაქტიკაში და რამდენად ექვემდებარება მე მკურნალობას? დიახ.
კი ბატონო, რა თქმა უნდა, ანუ წყული ერთი რაღაცა კონკრეტულ ადგილას არ მდებარეობს. ეს შეიძლება მოიცავდეს მთლიანად საჭმის მომნელ ტრაქტის მთელ ნაწილს. არსებობს ესეთი პათოლოგიაც. შესაბამისად, ამ შემთხვევაში მასიურად ხდება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თერაპიული მიმართულებით მკურნალობის დაგეგმა და საჭიროების შემთხვევაში ქირურგიული ჩარევაც კი. ხო, ჩვენ ქირურგიულ ნაწილზე გადაცემის მეორე ნაწილში ბატონი ემზარი შემოგვიერთდება და აუცილებლად ვისაუბრებთ ხოლმე. როდესაც არასაკმარისი ხდება ხოლმე გასტროსკოპია, ასე ვთქვა, და ამ მეთოდით დიაგნოზის დასმა, გასტროენტეროლოგებს რა ალტერნატივა გრჩებათ იმისთვის, რომ ზუსტად დასვათ დიაგნოზი, რაზეც შემდგომ მკურნალობა არის ხოლმე დამოკიდებული და? კი ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა ვიწყოთ ყველაზე ესე ვთქვათ ბანალური გამოკვლევებით, ეს არის ლაბორატორიული კვლევები არაინვაზიური მეთოდებით, შემდეგ გადავდივართ გასტროსკოპიულ კვლევაზე და თუ ვთქვათ ვერ მოხერხდა დაავადების ვერიფიცირება, ამ კონკრეტულ შემთხვევაში გადავდივართ კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე, ანუ კატე კვლევაზე, რომელიც გვისაბუთებს რა დონეზე და როგორ არის გამოხატული ესა თუ ის პათოლოგია. საინტერესოა, რამდენ მართალია, რომ წყულს ახასიათებს ხოლმე სპონტანური შეხორცებები. შეიძლება უცებ რაღაც ეტაპზე ქონდეს ადამიანს და რაღაც პერიოდის მერე ჩივილები გადავიდეს და ნუ ითვლება, რომ აი სადღაც ალაგდა, არ ვიცი, ეს თუნდაც თქვენ ახსენეთ იგივე თვითნებური დიეტები და თვითნებური მკურნალობები და მაშინ რა ხდება ამ დროს? კი ბატონო, ზოგადად ესე ვიტყოდი, რომ წყლულოვან პროცესს ზოგადად რაღაცა გამომწვევი აქვს, სპონტანურად შეხორცდა, თქო, თუ იმ ადამიანმა თქვათ გარკვეული რაღაც დაიწყო, ანუ გამოვლინდა ხო ეს წყლულოვანი პროცესი რაღაცა სიმპტომით, შეაწუხა თქვათ ტკივილმა და ამში კონკრეტულ შემთხვევაში თქვათ დაიცვა ეგრეთ წოდებული დიეტა, არ მიიღო ის პროდუქტები, რომლებიც უშუალოდ აღიზიანებენ ამ პროცესს. შესაძლებელია, მაგრამ ესე რომ აუცილებლად ესეთ რაღაცა მართლმხოლოდ დიეტის ფონზე წყლოვანი პროცესი შეხორცდეს, ამას უფრო მიც მივაწერ ვიდრე რეალობას. კი ბატონო, და რამდენად ამომატებელია, როდესაც ჩვენ ვცვამთ დიაგნოზს წყლოვანი დაავადების, შემდგომ მკურნალობის დამთავრების შემდეგ დინამიკაში ვაკონტროლებ ჩვენ ამ პროცესს. აი შეხორცება ალაგდა ეს პროცესი თუ ამ ინფორმაციასაც იძლევა ენდოსკოპიური კვლევა. ხო, ანუ ამის შეზღუდვა არ არსებობს, ანუ შეიძლება იმდენჯერ ჩაუტარდეს ენდოსკოპიური კვლევა ადამიანს, რამდენად საჭიროა იქნება, აი იმდენჯერ ჩატარდება ენდოსკოპიური კვლევა. კი, თანამედროვე გაიდლაინები სწორედ, ანუ თუ ადამიანს არასდროს არ აწუხებს წყლოვანი პროცესი, ანუ არასდროს არ აწუხებს რაღაც გამოხატული სიმპტომი, ან ჯამთელ ადამიანებში, 5 წელიწადში ერთხელ მაინც უნდა გაიკეთოს გასტროსკოპიული და კოლონოსკოპიური კვლევა, რა თქმა უნდა კოლონოსკოპიური კვლევა ასაკის გათვალისწინებით და თუ თქვათ წყლოვანი პროცესი არის, ანუ რაღაც პათოლოგია არის გამოვლენილი, ამ შემთხვევაში ყოველ რა თქმა უნდა მკურნალობის დამთავრების შემდეგ 6 თვეში ერთხელ თუ არა წელიწადში ერთხელ მაინც უნდა მოხდეს განმეორება, რადგან იცით რა, ესეც განისაზღვრება იმის მიხედვით, წყლოვანი პროცესი უშუალოდ 12 გოჯას წყლოვანი პროცესი გვაქვს თუ კუჭის წყლოვანი პროცესი, რადგან კუჭის წყლოვანი პროცესი უფრო მეტად განიცდის ავთვისებიანობას ვიდრე 12 გოჯას, ან 12 გოჯას წყლს ფაქტურად არც ახასიათებს ავთვისიანობა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ ვთქვათ თავთ გარნეორებით გასტროსკოპიულ კვლევას, მაგრამ აი კუჭის შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ განმეორებით კურნალობის შემდეგაც მოხდეს გასტროსკოპიული კვლევა და ბიოფსიით კიდე. ხო, ან ეს მინდოდა მეთქვა, როდესაც ონკოლოგიურ დაავადებაზე მიგაქვთ ხოლმე ეჭვი, ამ შემთხვევაში მხოლოდ თქვენი კომპეტენცია ყოფნის თუ ამ შემთხვევაში მიმართავთ ხოლმე ონკოლოგებსაც იმისთვის, რომ ზუსტად მოხდეს განსაზღვრა თუ ამ დროს ამისამართებთ ბიოფსიაზე, პროცედურაზე, რომელიც ხო დღეს ხედავთ, რომ ცოტა წყლული არის დიდი ზომის ლოკალიზაცია საქმის, თუ უფრო ხრმად არის განლაგებული და ის წყლულები, რომლებიც მალიგნიზაციას განიცდიან, საეჭვო შემთხვევებში ყოველთვის ენდოსკოპისტი იღებს ბიოფსიურ მასალას პათომორფოლოგიური კვლევისათვის. პათომორფოლოგების მიერ დაასკვნის მიღების შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ქირურგებთან ან ონკოლოგებთან გადავამისამართოთ ესათვის პაციენტი, თუ იქ ავთვისიანობას და მალიგნიზაციას აქვს ადგილი. კეთილი, ან მაყურებლის შეკითხვა შევიდა, რომ ნაწლავების შებერილობა აწუხებს და აქვს ტკივილები, ვის მიმართო და მქონი გასტროენტეროლოგს ხო ძალიან მარტივადი და ამ შემთხვევაში ჩვენ სტუმრად ყავს მაყურებლის გასაგონათ ვიტყვი BMC-ს ენდოსკოპისტი და ასევე გასტროენტეროლოგი, შეგიძლიათ მიმართოთ კლინიკა BMC-ს, მე არ ვიცი, მედი ესეთ რეკლამაში არ ჩამეთვლება. ქაბატონ თამარ,
რა სურათი შეიძლება დაინახოთ ისეთი, როდესაც იღებთ გადაწყვეტილებას თვლით, რომ პაციენტი აღარ და ვეღარ დაექვემდებარება მედიკამენტოზურ თერაპიას და იქ აუცილებელი ხდება ქირურგიული ჩარევა. Რა მეთოდებით კეთდება, ჩვენ უკვე რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს, მაგრამ როდის მიდიხართ გადაწყვეტილებამდე, რომ მხოლოდ თქვენ გასტროენტეროლოგი ვეღარ დაეხმარებით და აუცილებელია გაკეთდეს ქირურგია? Კი, ბატონო. Როდესაც თქვა პაციენტი გვაკითხავს, თუნდაც წყულოვანი პროცესით და აქ უკვე ქირურგიული ჩარევა იმ შემთხვევაში არის, როდესაც უკვე პერფორირებული არის წყლული, მაგ შემთხვევაში აუცილებელია ქირურგიული ჩარევა. Სხვა შემთხვევაში, როდესაც წყლული დინამიკაში მოდს, ამ შემთხვევაში მიუმართავთ მკურნალობას ჩვეულებრივ და წესით ექვემდებარება მკურნალობას. გასაგებია, ქირურგიული ჩარევა გართულებების შემთხვევაში, აი ექიმი ენდოსკოპისტი წყვეტს კიდევ საკითხს, საჭირო არის თუ არა პაციენტმა მიმართოს ქირურგს. აი გართულებებს, როდესაც აქვს ადგილი, აი მალიგნიზაციის ნიშნებით არის ესეთი გართულება, დეფორმაცია პილოროდუოდენალური ზონის და აი სტენოზის კლინიკა, როდესაც შევიწროებულია გადასასვლელი და ფაქტიურად არ ტარდება აი წყლოვანი დეფექტის გამო 12 გოჯას ბოლქში განსაკუთრებით. ასეთ სიტუაციებში უკვე ექიმი ენდოსკოპისტი რეკომენდაციას უწევს, რომ პაციენტმა ჩაიტაროს ქირურგიული ჩარევა. Რა თქმა უნდა, პენეტრაცია თუ პერფორაცია, ეს უკვე შეიძლება ასეთ შემთხვევაში ქალბატონმა, როდესაც გიწევთ ხოლმე გადამისამართება ქირურგებთან, ან თანამედროვე ენდოსკოპიურმა საშუალებებმა, გამოკვლევებმა ჩვენ ეს პრობლემა აგვაცილა. ძირითადად გასტროენტეროლოგების დახმარებით ხდება მკურნალობა და მერწმუნეთ ქირურგთან ძალიან უკიდურეს შემთხვევაში, იმიტომ აი სამჯერადი თერაპია, როგორც ქალბატონმა თამარმა აღნიშნა, გასტროენტეროლოგების ჩარევა ქირურგიული მკურნალობა წყლოვანი დაავადებისა გადაავადა აი ამ სიტუაციებში მხოლოდ გართულებების შემთხვევაში. თქვენ ახსენეთ, რომ ანუ გასტროსკოპით ხდება ხოლმე სისხლდენის შეჩერებაც იქნება ეს ნაწლავების შემთხვევაში თუ კუჭის შემთხვევაში. ეს არის ერთჯერადი, ვთქვათ, ესეთი პროცედურა, თუ ამ დროს პაციენტი უნდა მოვიდეს მრავალჯერადად, ესე ვთქვათ, რაღაც გარკვეული კურსი ჩაიტაროს? აქტიური სისხლდენის, დიახ, აქტიური სისხლდენის დროს უშუალოდ ლოკალიზაციას ვხედავთ, სად არის წყლული. ხედავთ უშუალოდ სისხლდენას, არის თრომბი დაცული, არის კოლტის სისხლის, არის აქტიური სისხლი, ალისფერი სისხლი. ქირურგების დახმარებით, რა თქმა უნდა, როდესაც ასეთი სიტუაცია, ის გამოვლინდება სხვადასხვა გამოვლენით, არის მელენის სახით, არის პირღებინების სახით, დიარეა, ხო, უფრო მელენას უწოდებთ ჩვენ ამ შემთხვევაში, კუჭ-ნაწლავიდან სისხლდენა, როდესაც არის ლოკალურად ხდება ენდოსკოპიური საშუალებებს, აპარატურა გვაძლევს საშუალებას ლოკალურად მედიკამენტოზური ინფილტრაცია გავაკეთოს სპეციალური პრეპარატების შეყვას ვასოპრესორებით, ის საშუალებებთან შეიძლება წყლის აი იმბიბირება, აი და სისხლდენის შეჩერება, შეიძლება კოაგულაცია ვაწარმოოთ, თუ საყლაპავის ვენების ვარიკოზიდან არის სისხლდენა, ამ შემთხვევაში ვარიკოზული ვენების ლიგირებაც ხდება და ენდოსკოპიური მეთოდით შეიძლება იქნას მიღწეული ჰემოსტაზი. თუ თქვათ, ენდოსკოპისტმა ვერ შეძლო და ვერ მოხერხდა და აქტიურია სისხლდენა, ამ შემთხვევაში შეიძლება მიმართოს პაციენტი, რა თქმა უნდა, ქირურგის მეთვალყურეობის ქვეშ განაგრძობს შემდგომ უკვე. კეთილი, მოგვი პირველი ბლოკი უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ ქრონომეტრაჟი არ გვაძლევს მეტი საუბრის თემას, არც ჩვენ გვექნება ხოლმე ცალკე ალბათ თითონოზოლოგიაზე აღებული ხოლმე რომელიმე ერთი კონკრეტული გართულება და ამ შემდგომშიც მოგვიწევს ამ სტუდიაში შეხვედრა და ალბათ უფრო მოგვეცემა შესაძლებლობა მეტი და უფრო ვრცლად ვისაუბროთ კონკრეტულ სადიაგნოსტიკო საშუალებებზე და მის ეფექტებზე. ქალბატონ თამარს მინდათ, ხო? ერთგვარი რეკომენდაცია, როგორ შეიძლება დავიცვათ თავი გარდა იმისა, რომ ნუ ეს არ ვიცი, ოქროს სტანდარტია და ყველა რამდენად ვიცავთ ამას სხვა საკითხია, მაგრამ ნუ ჯანსაღი იყובה, მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნეში ცოტა რთულია ესეთი რეჟი ცხოვრების წესიდან გამომდინარე. მაგრამ მაინც რა იქნება რეკომენდაცია თქვენი იმისთვის, რომ არ მივიღოთ ის სავალალო შედეგები, რომელთაც მერე ადამიანი ხდება ხოლმე ქრონიკული პაციენტი? ა, კი ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არის, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით უნდა იყובოს ყველამ და მიიღოს ის პროდუქტები, რომლებიც უშუალოდ არ იწვევენ რაღაც გარკვეულ პათოლოგიას. და
მეორე უმთავრესი ფაქტორი რაც არის პაციენტებმა არ უნდა მიმართონ თვითნებურ მკურნალობას, რადგან თვითნებური მკურნალობის ფონზე როდესაც ჩვენთან მოდიან უკვე კლინიკაც წაშლილია და შესაბამისად ექიმიც სულ სხვა მიმართულებით მიდის, ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ეს გარკვეული რაღაც მედიკამენტები თავის მხრივ რაღაც გართულებებს იწვევს ამა თუ იმ ორგანოზე მოქმედებს, ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ დროულად მიმართონ შესაბამის სპეციალისტს. კეთილი, მადლობა დაგიმშვიდობებით და არ ვიცი, გვექნება ალბათ შესაძლებლობა შევხვდეთ სხვა დროსაც ამ სტუდიაში და უფრო მეტად უფრო ვრცლად ვესაუბროთ კონკრეტულ დაავადებებზე ჩვენს მაყურებელს. დაგიმშვიდობებით. ეთერში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში უკვე ქირურგთან ერთად დაგიბრუნდებით და გველოდეთ.